ეს ნიკა. ნიკა პიარისა და მარკეტინგის ფაკულტეტის სტუდენტია. მას უყვარს რომ სწავლასთან ერთად პროფესიულად განვითარდეს და კარიერაზე იზრუნოს. ნიკა, მითხარით, რატომ გსურთ მოხალისეობა? იცით, ძალიან მინდა გავხდე მოხალისე, რადგან ვაკეთო საზოგადოებისთვის სასარგებლო საქმეები და ამასთანავე პროფესიულადაც განვითარდე. ისმენთ? მოგესალმებით, ნიკა. თქვენ შერჩეული ხართ მოხალისედ. გელოდებით ორშაბათს 10 საათიდან. ნიკა აქტიურად ჩაერთო სხვადასხვა ღონისძიების დაგეგმვასა და ორგანიზებაში. ნიკა, ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციისთვის საინფორმაციო კამპანიას ვაპირებთ. ერთად შევადგინოთ გეგმა. სიამოვნებით, ძალიან ბევრი იდეა მაქვს. ნიკა, ძალიან მოგწონს შენი იდეები და ურთიერთობა ადამიანებთან. რადგან შენი განათლება და სამომავლო დასაქმების გეგმები საზოგადოებასთან ურთიერთობას უკავშირდება, მინდა შემოგთავაზოთ ჩვენს ორგანიზაციაში საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტის პოზიცია. თუ რა თქმა უნდა, შენი სურვილიც იქნება. მოხალისეობა, თქვენი წარმატებული კარიერის დასაწყისი.